მოდი გადავიდეთ ჩვენს თემაზე. მოგახსენება ამა თუ მარტისტის ჯგუფის პოპულარობა მეტწილად პირველ რიგში რა თქმა უნდა მათ ნიჭსა და მუსიკის ხარისხზეა დამოკიდებული, თუმცა მოხდა ისე რომ მე-20 საუკუნის დასაწყისიდან არტისტებს წარმატებისკენ მიმავალ გზაზე ასე ვთქვათ კიდევ ერთი მოკავშირე გამოუჩნდა ფოტოგრაფიის სახით. ფოტოგრაფია მოახერხა ის რომ ხელოვნების ამ ფორმამ არაერთი არტისტი აქცია თაობების კერპად და მეტი შეიძლება თაობათ ითქვას რომ მთელი ჟანრების ვიზუალიზაცია მოახდინა, დაუვიწყარი გამოსახულებების შექმნა და დღეს სწორედ ვისაუბრებთ ფოტოგრაფიისა და მუსიკის ხელოვნების ამ ორი ფორმის ურთიერთდამოკიდებულებაზე. ჩვენი სტუმარია ფოტოგრაფი. კი ბატონო. ხატია ფსუტური. მოგძანდით. მადლობა ხატია რომ გვესტუმრე. მადლობა სტუმრობისთვის, გამარჯობა. გამარჯობა, დაბრძანდი. ხატია მოვიდა ფოტოაპარატით. თუმცა სანამ დიალოგს დავიწყებდით ხატიასთან, ჩვენ შეგვიძლია ვიხილოთ სიუჟეტი, რომელიც ახო მოამზადა და რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. ეს არის სიუჟეტი ორი ფოტოგრაფის შესახებ და როგორ ასახა ამ ორმა ფოტოგრაფმა ორი მუსიკალური ჟანრი, როკ მუსიკა და ჯაზი. ნახოთ. კი ბატონო. ფოტოს მუსიკის ვიზუალიზაცია შეუძლია, მისი სულის გადმოცემა. ზოგიერთი ფოტოს ნახვისას თითქოს მუსიკაც გესმის და იმ ენერგიას და განწყობას გრძნობ, რაც კადრის გადაღებისას სცენიდან მოდიოდა. ეს სიტყვები ცნობილ ამერიკელ ფოტოგრაფს ჯიმ მარშალს ეკუთვნის, რომლის თითოეულ ნამუშევარს დღეს ისტორიული ღირებულება აქვს, რადგან 60-70-იანი წლების რევოლუციური სოციალურ-კულტურული ფენომენის, როკ მუსიკის გაჩენისა და მისი განვითარების პროცესის ვიზუალიზაციას წარმოადგენს. არავინ იცის, გახდებოდა თუ არა პოპულარული როკენროლი და შესაბამისად როგორი იქნებოდა თანამედროვე სცენა, როკ მუსიკას ფოტოგრაფია რომ არ მიხმარებოდა. ჟურნალებსა თუ გაზეთებში ფოტოგრაფების, მათ შორის ჯიმ მარშალის ნამუშევრები რომ არ გამოჩენილი. წელი, ნიუ-იორკი. სასაუზმოდ მიმავალი ჯერ კიდევ ნაკლებად ცნობილი ახალგაზრდა ბობ დილანი, რომელიც საბურავის გორაობით ერთობა. 1966 წელი, სან-ფრანცისკო, კენდლსტიკის სტადიონი. ჯგუფ ბიტლზის ბოლო ამერიკული კონცერტი, რომლის გადასაღებად მხოლოდ ჯიმ მარშალი დაუშვეს. 1969 წელი, კალიფორნია. ჯონი კეშის კადრი სან-კვენტინის ციხეში გამართული კონცერტიდან, სადაც ამ ჟესტით ციხის ზედამხედველებთან საკუთარი დამოკიდებულება დააფიქსირა. და რა თქმა უნდა, ჯიმი ჰენდრიქსის 1967 წლის ფოტო მონტერეის ფესტივალიდან, სადაც მუსიკოსმა სტრატოკასტერის გიტარა დალეცა და სცენაზევე ცეცხლი წაუკიდა. მუსიკათმცოდნეთა აზრით, ეს კადრი თაობებისთვის როკ მუსიკის იდეის, მიამბოხე სულისკვეთებისა და თავისუფლების წყურვილის სიმბოლოდ იქცა. I'm going down to St. James Infirmary. See my baby there. ჟამთან აღწერილი ჯაზსაც მრავალი ხავდა. მათ შორის ერთ-ერთი გამორჩეული ფოტოხელოვანი ჰერმან ლეონარდი იყო, რომელმაც ყველაზე შთამბეჭდავად მოახერხა ჯაზური სულის ფოტოქაღალზე გადმოტანა. Wherever she may be,
ნიუ-იორკის ღამის კლუბებს ურიგდებოდა და რეპეტიციებისა თუ კონცერტების გადაღების უფლებას იღებდა. სანაცვლოდ კი ფოტოებს აძლევდა საჩუქრად აფიშებისათვის. ასე ქმნიდა ჯაზის განვითარების ისტორიის ვიზუალურ დღიურს. ჰერმან ლეონარდი ამბობდა: მუსიკა ძალიან უნდა გიყვარდეს, ჯაზი რომ გადაიღო. თუ როგორ უყვარდა სიტყვებზე მეტად მისივე ნამუშევრები მეტყველებენ. ხელწერა კი ყველასგან გამორჩეული ჰქონდა. კვეთრი შავ-თეთრი ტონები. სიბნელეში, თამბაქოს კვამში გახვეული სილუეტები. უჩვეულო რაკურსები, როიალის ზედაპირზე არეკლილი გამოსახულებები. ჰერმან ლეონარდი კოლეგებისგან იმით განსხვავდებოდა, რომ მუსიკოსების ზნისა თუ ხასიათის ობიექტივში გამოჭერის უნიკალური ნიჭი ჰქონდა. ასე აღმოჩნდა ფირზე ფიზიკურად ძლიერი, ტანად გოლიათი, მაგრამ ბუნებით მშვიდი, რომანტიკული შინაგანი სამყაროს მქონე საქსოფონისტი დექსტერ გორდონი. სიყვარულში გაწმილებული ბილი ჰოლიდეი, თრობა შეპარული თვალებით. ფეთქებადი ტემპერამენტის მქონე დრამერი არტ ბლეიკი. ჯაზის კეკლუცი დედოფალი ელა ფიცჯერალდი. ლაღი და ხუმარა დიზი გილესპი. და დიდი მექალთანე დიუკ ელინგტონი, რომელიც ფრანკ ქალებს ჯაზურ ენაზე ეფლირტავება. დაბრუნდით. პირდაპირ და ძალიან დიდი მადლობა. ვახო, ძალიან ინფორმაციული ვიდეო იყო. მე ძალიან ბევრი რამე შევიტყვე ყოველ შემთხვევაში ამ ვიდეოს. რაოდენად მომწადრო საშუალება, ესადე რაღაცები მეჩვენებინა. კი ბატონო. დავაჯი შეფერე ფოტოგრაფია. მაყურებელს შევახსენოთ, ჩვენი სტუმარია ფოტოგრაფი ხატია ჯუდა ფსუტური. დიდი მადლობა სტუმრობისათვის, რომ მოხვედით. მოდი შენ ასე ვთქვათ, საკონცერტო ფოტოგრაფად მოგიხსენიებ თუნებას მომცემ, ხო? ხო, მაგრამ მე არ ვარ ეგ საკონცერტო ფოტოგრაფი. ხო, მაგრამ შენ ხშირად ვიღებ. ხშირად ვიღებ. ხო, მოდი თქვა, მაინტერესებს შენი აზრი, თქვა, რით განსხვავდება თქვა ეს ჟანრი და ეს მიმართულება ძირითადი მიმართულების თქვა ფოტოჟურნალისტიკისაგან. რა სპეციფიკა აქვს თქვა? ანუ ფოტოჟურნალისტიკა ზოგადად შეიძლება მოიცადეს რაღაც სოფლიო ამბებს ან რაღაც ხელ ამბავს. და სასცენო ფოტოგრაფია არის მხოლოდ სცენით შემოიფარგლები, ანუ მუსიკოსის ვინც ანუ გადმოსცემს ამ ემოციას და ნუ ეს ემოცია უნდა აღწერო კადრში. ხო, და ანუ თან ყველაფერი, ანუ რაც სცენაზე არის, ან რაც სცენაზე შემოიფარგლება, ანუ ყველაფერი განათება ხდება, ან დადგმულია ყველაფერი, შენ თვითონ უნდა განსაზღვრო მე კადრი როგორ უნდა გადაიღო რა. ხო, ანტონ კორბაინის სიტყვებს მოვიშველია ფაგერ, რომელიც ამბობს, რომ ამ პროფილით მომშავე ფოტოგრაფის ნამუშევარი არ უნდა იყოს დოკუმენტური, იყო დოკუმენტური არ უნდა იყოს მშრალი რეპორტაჟი, მაშინ რაღაც ემოცია უნდა მოდიოდეს და მან უნდა შექმნას მითიო. ანუ ეს გამოარჩიეს, შენი თქვა შეიძლება ეგრე იყოს, როგორც ანტონ კომპინ ამბობს, მაგრამ ყველა ფოტოგრაფს აქვს ინდივიდუალური ხედვა, ინდივიდუალური ანუ განწყობა, ანუ რას იღებს. ხო, და აქედან გამომდინარე, როცა ასეთ მუსიკოსს იღებ, რომელიც შენ ძალიან გიყვარს, ანუ უფრო სხვა ემოციას დებ ამაში, ვიდრე ვიღაცა ისეთ ტიპი რომ გადაიღო, რომელიც შენთვის არის საინტერესო. ხო, ემოციური მარაგად მასთან, ხო? ხო. საინტერესოა ამ ჟანრში თუ ყავს შენთვის გამორჩეული ფოტოგრაფი და რომელიმე ნამუშევრები თუ მოგწონს განსაკუთრებით. ანუ ესე გამორჩეულად ვერ გამოვარჩევდი, რომ ვინმე ეს ფანი ვარ, მაგრამ ვიცნობ, გავიცანი ერთი ფოტოგრაფი, რიჩარდ ბელია, ფრანგი ფოტოგრაფია, რომელსაც აქვს ძალიან მაგარი მუსიკოსების ფოტოები, ანუ რედიოჰედი, ქიუა. ჩვენ შეგვიძლია ვაჩვენოთ თან თუ არ ვწდები ეკრანზე ეს ფოტოები. რომელსაც საუბრობს ხატია. ეს არის ბოვი, თუ არ ვწდები? კი. გინსბურგი. ანუ ეს რომ სამათალი გითხრათ. ვერ ვიცანი ეს. ხო, ძალიან ფოტოები აქვს. რედიოჰედი. დაგვეხმარე გაგვარჩევინე. გარჩევაში ვერ ხედავ. მისი ამოცნობა ფაქტობრივად შეუძლებელია, გასაგები ბიზნესების გამო. მენსონი.
როგორ მოხდა თქვენი გაცნობა? გაგიზიარა თუ არა რაღაც ძალიან გამოცდილება ამ ჟანრში? კი, და ხშირად დავდივარ ფოტოფესტივალებზე და ერთ-ერთ ფოტოფესტივალზე. სადაც ჩენი ფოტოებიც იყო გამოფენილი, მე მაყურებელს ვეტყვი, რომ საფრანგეთში თუ არ ვწდები, იყო გამოფენა, სადაც ჩენი არა, უბრალოდ მონაწილეობა მივიღე. მონაწილეობა მიიღე და იქ ერთ-ერთ ციკში შევიდა ჩემი ერთი პორტრეტი. გასაგებია. როგორ შედგა თქვენი ნაცნობობა? ანუ გამოფენაზე გავიცანი ეს თბილისში, იყო ფოტოფესტივალის ფარგლებში ჩამოსული და შემდეგ დავკავშირდით, ანუ დამეგობრდით და საფრანგეთში დამპატიჟა თავის სტუდიაში, იყო თავის წიგნის პრეზენტაცია ჰქონდა. როცა კონცერტზე მუშაობ, ხო, აი რაზე აკეთებ აქცენტს, რა მომენტის დაჭერას ვთქვა, ამ მუსიკოსის ვთქვა, ემოციის გამოჭერას ვთქვა, იქ მოძრაობაში რაღაც რიტმიკის დაჭერას. ის მუსიკოსები მე ვინც გადამიღია, ანუ ხო. ისეთი ემოცია მოაქვს ჩემთან, რომ ანუ მუსიკოსიც ხო იმას ვწდილობს, რომ ანუ მაყურებელს აგრძნობინოს ის ემოცია, მომდენდე დაიხარჯოს და იგივეს ვაკეთებ მე. ანუ გადაღების დროს იმხელა რაღაც მოდის, რომ აი ვერ აგიხდეთ. ანუ როცა კადრს ვიღებ, ანუ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ვინ არის ეს რა და ერთ-ერთი იყო სოლფენსკინი, რომელიც მუზამეს ფარგლებში ყავდა ჩამოყვანილი და მან ანუ ეს ფოტო რომელიც მე გადავიღე, ანუ მართლა მე თვითონ ისეთი მაგარი იყო, ანუ ისეთი ფიქსელი ხო. აი ეს ფოტო. აი ფოტოზეა. ამდროს რა და მან თავის ოფიციალურ Facebook გვერდზე დადო და მადლობა გადაგვიხადა ამ ფოტოთი და ძალიან გამიხარდა. ხო, ამ ფორმით და ამ რაკურსით თქვა მისი არავის გაუშოქებია, ხო? ხო, არ ვიცი და მე თვითონ გამიკვირდა, მაგრამ ანუ მე მაგ კადრი, ეგ კადრი მახსოვს როგორ ვიღებდი, ანუ რამ ხელა ემოციას გრძნობდი მაგ დროს. ანუ მნიშვნელობა აქვს თქვა, მუსიკას თქვა, მოგწონს თუ არა ფოტოგრაფიის, ხო რა თქმა უნდა. კი, კი. და იგივე იყო კიდე Tiger Lily-ზე. ანუ Tiger Lily-მ რო ანუ ორჯერ იყო ჩამოსული, მეორე ჩამოსვლაზე გადავიღე და ეგრევე რაღაც თავის page-ზე დადო ჩემი ფოტოები და ძალიან გიხარია რა, როცა არტისტი შენ ფოტოს იგივენაირად გრძნობს, როგორც შენ მას. ამ ფოტოზეა საუბარი, ახლა ხედავს მაყურებელი. ანუ მე ძალიან კარგი ქარიზმას არ უჩივეს, ახლა ფაქტია. ხო. თუ უწყობს ხოლმე. ხატია, რამდენად მნიშვნელოვანია ფოტოს შემდგომი დამუშავება, პროგრამული დამუშავება შემდგომ, იმიტომ რომ ბევრი ფოტოგრაფი თქვათ ამგვარი манипуляციების წინააღმდეგია ხო. იცით რა არის, თუ ფოტოს ანუ ჩარევა მნიშვნელოვანია, ოღონდ გააჩნია, ანუ რა ფორმით ჩაერევი, ხო, მესამე ხელი და მესამე თვალი არ უნდა გავაკეთო, უკვე სურიალიზმი. ამიტომ ოდნო კონტრასტი და რაღაცა ედიტინგი შეიძლება გააკეთო, მაგრამ ნუ კონცერტის ფოტო ისეთი რაღაცაა, რომ იქ ყველაფერი გაქვს და შენ უბრალოდ განათებაც გაქვს ფაქტობრივად იდეალური, ხო? კი, ყველაფერი გაქვს, აწყობილი, ანუ შენ არ აწყობ კადრს მაგ შემთხვევაში. ხოდი, საინტერესოა, რამდენად მოთხოვნადია დღეს საქართველოში მუსიკის ფოტოგრაფია, საერთოდ ამ ჟანრში. საქართველოში ხო, ქართული მუსიკოსები რამდენად მოთხოვენ ამას? იმდენად მეგობრობთ ყველა ერთმანეთთან, რომ ანუ ესე მოთხოვნა შეიძლება წახვიდე შენი მეგობრის კონცერტზე, გადაიღო ესე. უსასყიდლოდ. უსასყიდლოდ, ხო. მაგრამ ესეთი მოთხოვნა ესე არ არის. ხო, შეკოთის სახით, აი მაგალითად ეს პრობლემაა, ხო, შენ ის სამსახურის ხეის ხო რაღაცა, მაგრამ აინც ისო ნაცნობობით გადიან, ხო, ფონს ეგრე რამე. ხო, ეგრე. ჩვენთან ეს შესაბამისად ეს თქვა მიმართულება არ ვითარდება ამის გამო. ამის გამო ალბათ და ალბათ ჯობია რომ სხვა კუთხის წავიდეს. კი, რა თქმა უნდა, საკუთად იმისაც ალბათ როგორც ხდები ნაკლებად აღწევენ ყურადღებას. არა, აღწევენ ყურადღებას, ყველას უნდა რომ თავის ფოტოში, ანუ თავისი კონცერტი ან რაღაცა, ანუ ფოტოში გამოიყურებოდეს კარგად, ანუ ვიზუალურ მხარეს, რა თქმა უნდა, აღწევენ ყურადღებას, მაგრამ ანუ მოთხოვნა ამისია ესეთი, რომ აი ფოტოგრაფი აუცილებლად პროფესიონალი ფოტოგრაფი იქ უნდა იყოს და ამაზე იმუშაოს, ეგეთი რაღაცა ცოტა ნაკლებად. ანუ უფრო როგორ არის, იცი, ანუ გადაიღო, შენ შეიძლება შენი სურვილი წახვიდე, გადაიღო რამე, რაც შენ მოგწონს, ანუ ვინც შენ მოგწონს,
და მე თუ ანუ ან Facebook-ზე დადებ ან შენ page-ს ფეიმაზე web გვერდზე თუ ნახავენ მე შეიძლება მოითხოვონ ანუ მოგითხოვონ ანუ მუსიკოსმა ისაც იცის რომ ფოტოგრაფი მოვა მის საღამოზე იმიტომ რომ ბევრი ესეთი ივენთი სამწუხაროდ არ ეწყობა და ასეთი ისე მიდიან ფოტოგრაფები თუნდაც იმიტომ რომ იბარჯიშონ ამ ანჟანს გაყვენან გაეცნონ და ნუ ფიქრობს რომ ამაში რაღაც თანხის გამოყოფა აღარ არის საჭირო რაც ალბათ ცუდი ტენდენცია თანხის გამოყოფა თან ქართველი მუსიკოსისგან ცოტა რა ვიცი არ ადეკვატურია და ესეთი სახაცულოა კარგი. და ბოლო კითხვა მინდა დაგესვათ არა როგორც ვთქვათ მუსიკის ფოტოგრაფს ამ შემთხვევაში ვთქვათ და საუბრობდით ვთქვათ ფოტოგრაფიაზე და მუსიკაზე არამედ ზოგადად. საავტორო უფლებების თემა და ქართული ფოტოგრაფი დღეს რამდენად წავი აქ თემა ვთქვათ შეიძლება ვიღაცამ აიღო შენი ფოტო ან ჩემი არა ვიღაც ფოტოგრაფებს კონდექს ძალიან ბევრი შემხვედრია ეგეთი რომ აუღიათ არ დაუწერია და ყველაზე მაგარი რა არის იცი ანუ ეს ტიპები ანუ ვისაც შენ იღებ ანუ ამუც ანუ მინც მე შენ სახელს მოიხსენიებენ ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია რა და აქ ჩვენთან შეიძლება ვიღაც რაღაც მოეწონოს ან შენი პეიზაჟი მოეწონოს ან რაღაცა და ჰქონია შენ შემთხვევები ესეთ კონკრეტული თქვა შენი ფოტო პირდაპირ მოუპაროთ და მე ესე არ მახსენდება ჩემზე არ მახსენდება მაგრამ აი პრობლემა როგორ დგას ის ზამწოთ განსაკუთრებით ალბათ სოციალურ ქსელებში ძალიან ხო სოციალურთან მარტივი აიღებ და რა უნდა გაკეთო კოპირაითის დაწერაც ხო არის ანუ რომ აწერ რომ აი შენია მაგრამ ეგეც ანუ ეგ შეიძლება მოჭრა ანუ ხო ეგ შეიძლება მოჭრან მაგრამ ეგეც ანუ ფოტოს რო უკვე აწერ ეგეც არ არის ლამაზი რა მაგრამ რაღაც მომენტში საჭიროა იმიტომ რომ ну вигацам რო წაიღოს რაღაც ვიღაცამ რომ ნახოს რომ ისია მე მქონდა ეგეთი შემთხვევა ფუნიკულიორზე გვიან ამით ერთ პერიოდი ცხელი ზაფხულის დროს ხდებოდა იქ ყოფნა და ელვა ჭექა იყო და მეთქი ელვას დავიჭერ ანძის ფონზე და საშლოს წვიმდა თან რა და აი დაახლოებით 15 წუთი ამ წვიმაში ვიდექი ვიწვალე რასაც ქვია რომ აი ეს გამომიჭირა ელვა კაცში და გამოვიჭირე როგორც იქნა კარგი გამოვიდა გავაზიერე და ზუსტად 15 წუთში ვიღაცამ წაიღოს თავ გვერდზე არც ავტორი მიუთითა თქვი მაინც იტვალა კაცმა ვიღაცამ გადაიღო მადლობა მაგრამ არაფერი მაგრამ ცოტა საწყენია ხო მაგრამ მე ხო მოყარული ვარ და ხო მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს მაინც ანუ მაგას ყურადღება უნდა მიაქციო ძალიან მნიშვნელოვანია ხო რაღაც რეგულაციები ხო იმიტომ რომ შენ ხო შენ საქმეს აკეთებ ანუ რა თქმა უნდა მისახედია ერთხელ ფოტოგრაფები ყავს მისახედი და მეტი უნდა დრო დაუთმოს ჩვენს გადაცემაში და დიდი და ფოტოგრაფებმაც უნდა აი ეს ვახოს ფოტოს აჩვენებ და ფოტოგრაფებმაც ალბათ უნდა იაქტიონ რომ მათი საავტორო უფლებები იყოს დაცული აი ესე მეხი დამეცა დიდი მადლობა ამ მეხით დავასრულოთ დიდი მადლობა მოწვევისთვის მადლობა ჩვენი სტუმარი გახდათ ხატი აბსოლუტური ჩვენ ახლა შეგვიძლია ვიხილოთ სოფლიოში მომხდარი ახალი ამბები მეცნიერებასა და ხელოვნების სფეროში და მას შემდეგ დავბრუნდებით უკვე რეჟისორ თემურ ჩხეიძესთან ერთად და ვისაუბრებთ სატელევიზიო სპექტაკლებზე